Koyu tiraklıysan kadayıfman el ha. ეს არის ჩაოლებრივი ხიდი რომელიც კეთდება ნამდვილი სამუდამო რომელიც სამონტაჟო ჩაწერეთ ეს არის სამონტაჟო ხიდი აი ხა რომელიც არის გაკეთებული ეს გვეხმარება მეორე ხიდის გაკეთებაში ეს მე ეს არის დამოკიდებული მასალა როდის ჩამოდის იმ დროს ეწყობა და ეხა თუ გაქვს მასალა რომ გააქცევოთ ამის ეს აი ამის მასალა არის და მუშაობს ხალხი ანუ როდის დაიწყება ეს ანუ როდის და მიეჩება ამას უკვე ეს არის სამუშაოზე დამოკიდებული გამდენს სტრაფად შესრულდება ანუ ვადებში რო მაგა ვადებში არაფერი არ არის გაწეს როცა ეს არის მასალა როდის შემოვა როდის გამბაჭდება როდის იქნება ამის საქმეობა წერილია ყველაფერი ის აუცილებლობა მაინც იმ ხიდის აუცილებლობა კი არის ხიდი ვადებული ეს ხიდი არ იქნებოდა ისე აბა იმ ხიზე დადგომის და იმ ხიზე რაღაცის განაგების კეთება ეს ხიდი. თქვენ არის ისეთ ხარგის მიწეთყობა მშენებლობის და პირველად მოყოლის მშენებლობაზე. ეს ხიდი მიყვება, ეს ხიდი მიიღება. თქვენ შეგიძლია მოგზანეთ ერთი თვის მერე, ორი თვის მერე ის იმ ხიდს ვიღებთ და მერე მიყვება ეს ხიდი. ის ხიდი კიდევ იმეორებ, რო არ იყოს ეს ხიდი არ გაკეთდება. აი ესო დაიდება მერე მიყვება მეორე, მესამე, მეოთხე და მეხუთე. შეგიძლიათ ერთი თვის მერე მოგზანეთ, ორი თვის მერე და ესე იქნება. აი მისი გაკეთების ხარჯები თუ იცით რამდენი იყო ეს? ხარჯები ეს უნდა მივწადეთ ბუღალტერთან და გეტყვით, მაგრამ მაგას მაინც არავინ არ გეტყვით. ხარჯები ეგ ის კი არ არის რა ქვია, ასე ჰაერზე ილაპარაკოდა. შევა კონსოლეში არ ფასობ სოციალური გამაიზაცია ფაქტის როგორც იყო როგორც მე გადავდივარ მანქე და ამერთა მიშიან დაგერე ყველაზე ძირამა შევა ხო 1 მილიონი ნახევარი მეცა თავგიბის მოაწყო შეიძლება გაიგებია რა მოხდა რომ მე ვაკენებო რომ გამი ადამი პროგრამები მე ოფერი კონსტრუქციის და ის მოხდება ეს ფანტის მე შევაკეთე კეთე ახალი კომპანია კომპანია აწარმოებს ჩინულობას. როგორია საფასების გაცემით ეს კომპანია? Ну, давай, что-то. А вот это, что ты мне сейчас говоришь. Давайте попробуем, ну, да, хоть, что сейчас я буду, да, это будет интересно.